აუ, ჩემი სათქმელი არის. ძალიან მტკივნეული და ძალიან მნიშვნელოვანი მე ესე ვთვლი რა. აი ბავშვები რა, ეს პატარები, ახალგაზრდა თაობა რა. ანუ ჩვენ ვართ ეხლა დაკარგული თაობა, აი სიბნელე, უშუქობა რაღაც და ესენი მაგრები არიან რა, პატარები. ეს გასაქანი უნდა მივცეთ, რაღაცა უნდა განათლება უნდა მივცეთ ნორმალურ, აი ეკლესიას, აი ეს რა შემივიდა რა, რო წავა ბავშვი იმაში კლუბში ან ჰელოვინზე და დასჯის და მუხლებზე დააყენებს და ილოცე, ნუ ადებილებს მე ესე ვთვლი. ეს ჩემთვის ძალიან მტკივნეულია. აი შეიძლება რა 2000 წლის წინ აი იმ ზუსტად იმ კანონებით რო იცხოვროს ხო დღევანდელმა ბავშვმა, ნუ ეს არ შეიძლება რა. შანსი არ არსებობს რა. ანუ ბავშვი ეს რაღა ბავშვი ეს ის მინდაო გავაკეთო რაღაც ბარიო. არაო, არ შეიძლებაო, ეგ ცოდვა არის რა. კარგით რა. არ შეიძლება რა. მე ეკლესიაში ნუ ეხლა დავდივარ იშვიათად, მე მორწმუნე ვარ, მაგრამ რელიგიური, ეკლესიური არ ვარ. რაღაცა ისე კანონები ეს იმაზე, გინდა იმ მარიხუანაზე, ნუ აი კიდე კაი რაღაცა მოხდა ლიბერალიზაცია, თორე ნუ ეს საშინელება იყო. რა ვიცი რა. იმედი მაქვს, რომ აი ყველაფერი კარგად იქნება.